Sfântul Mamisa ta dadisa ta da sulisa ta mamisa ta. Amin. Ჩვენ თან არს ღმერთი. Კიდევა და მადლობა ღმერთს დღევანდელი წირვისათვის. Დღეს მართლმადიდებელი ეკლესია აღნიშნავს ჯვართამაღლების დღესასწაულის წარგზავნას. Ანუ გაცილებას ამ დღესასწაულის წინაპირას იყო ჯვართამაღლება. Და კიდევ ერთხელ დღეს დღევანდელი წაკითხული სახარება შეგვახსენებდა, რომ თითოეულ ჩვენთაგანს ამ წუთისოფელში აქვს თავისი ჯვარი, რომელიც მან უნდა იტვირთოს საკუთარი სულის განსაწმენდად და ღვთის სადიდებლად. სახარებაში დღეს ამოვიკითხეთ, რომელსა უნებს შემოდგომა ჩემდან, ანუ ვისაც უნდა რომ გამომყვესო, რომ გასაგებად რო ვთქვათ, უარყოს თავი თვისი, აიღოს ჯვარი თვისი და გამომყვეს მეო. თუმცა ჩვენ ხშირ შემთხვევაში ისე გვინდა უფალს გავყვეთ, რომ არ გვინდა ჩვენი თავის უარყოფა და არ გვინდა ჯვრის აღება. ანუ რას ნიშნავს? ჩვენ გვინდა რომ იყოთ ქრისტიანები, მაგრამ არ გვინდა რომ უარყოს ჩვენი თავი. საკუთარი თავის უარყოფაში რა იგულისხმება? Რომ ადამიანმა თავს ავნოს რამე, ეს კი არა, არამედ ჩვენ გვაქვს დაცემული ბუნება, რომელიც ცოდვის დაცემის შემდეგ, აი როდესაც სამოთხეში მოხდა ეს ცოდვა, ამის შემდეგ ჩვენ დაცემული ბუნება გვაქვს და მიდრეკილებები ცოდვებისაგან, ვნებები გვაქვს და ადამიანმა აი ეს ვნებები, ეს დაცემული ბუნება უნდა უარყოს. ანუ რა, მე რომ დავუშვათ შური მაქვს, მე რომ რისხანება მაქვს, მე რომ უსიყვარულო ვარ, მე რომ მოუთმენელი ვარ, ძუნწიდრო ვარ და მრუში და კერძსახური რო ვარ, აი ეს უნდა უარყო ჩემ თავში. Და უნდა ავიღო ჯვარი. Და ჯვარზე ჩვენ წინა კვირასაც საუბრობდით. ჯვარი რა არის? ჩვენი განსაცდელები, ჩვენი ვალდებულებები ღვთისა და ადამიანების წინაშე. აი ეს ჯვარი უნდა ავიღო, ეს უნდა ვიტვირთო და მერე უნდა გავყვე ქრისტეს. Და თუ ამ ორს არ გავაკეთებ, მაშინ ვერ გავყვები ქრისტეს. იმიტომ რომ მე თუ მინდა რომ ჩემს თავს, ჩემს ნებებს თავზე ხელი გადაუსვა და ვაამო და ასე მინდა რომ ეს ცხოვრება გავატარო, ეს არ არის ქრისტიანობა. იმიტომ რომ ქრისტემ გაიარა გზა გოლგოთისაკენ. Და მე თუ არ მინდა რომ ამ გზაზე გავიარო და ისე მინდა რომ იყო ქრისტიანი, მაშინ ჩემ თავს ვატყუებ. შემდეგ ამბობს, რომ რამე თუ რაი სარგებელი იყოს კაცსა, უკეთ თუ შეიძინოს ყოველი სოფელი, ანუ მთელი დედამიწაც რომ მისი იყოს. რა სარგებელი ექნება თუ საკუთარ სულს დაიღუპავს? და ვინც საკუთარ თავს დაიღუპავს ჩემთვის ან სახარებისთვისო, ესე იგი ღვთისა და სახარებისთვის, სახარებისეული მცნებებისათვის, ის თავის სულს მოიპოვებს. რას მისცემს კაციო თავისი სულის სანაცვლოდ? ესე იგი, აქ რაზეა ლაპარაკი, რომ ვერაფერს ვერ მისცემს ადამიანი თავისი სულის სანაცვლოდ, ანუ რომ გამოისყიდოს. იმიტომ რომ ამ წუთისოფელში არ არის იმის ფასი არაფერი, რაც ერთი ადამიანის სული. მთელი დედამიწის სიმდიდრე ერთად აღებული არღის ერთი ადამიანის სულად. ამიტომაც რომ ვერაფერმა ვერ გამოისყიდა ადამიანის სული, თავად ღმერთი განკაცდა და ქრისტეს სისხლითავარ თითოეული ჩვენგანი გამოხსნილი. აი ამდენი არის ჩვენში გადახდილი, ასე რომ ვთქვათ, აი ძალიან მიწიერ ენაზე რომ ვთქვათ, ქრისტეს სისხლითავარ ჩვენ გამოხსნილი. როგორ ამბობს უფალი სახარებაში, რომ ვისაც მე უყვარვარ, მე გამომყვეს და ვინც მე მემსახურება, ის იქ იქნება, სადაც მე ვიქნებიო. ეს მე ძალიან თანამედროვე ქართულად საუბრობ, იმიტომ რომ უფრო გასაგებია. ესე იგი, ადამიანი სად იქნება? სადაც უფალია, თუ მას ემსახურება, და სადაც უფალია, იქ სიხარულია, იქ სიყვარულია, იქ ბედნიერება. და ქრისტეს მსახურიც იქ იქნება.
Ogon, ღვთის მსახურში და ქრისტეს მსახურში არ უნდა ვიგულისხმოთ მაინც და მაინც სასულიერო პირი. Ერის ადამიანი ჩვეულებრივად შეიძლება რომ ღვთის მსახური იყოს. Და ჩვენ ხშირად გვითქვამს წმინდა მოციქულ იაკობის სიტყვები რომ ღვთის მსახურებაო, აი უბიწო ღვთის მსახურება რა არისო? Რომ ქრიობისა და ობლების მიხედვა მათ გასაჭირში და საკუთარი თავის დაცვა ამ ღვთისმსახურის ამაოებისაგან. Ესე იგი რა, ერთი რომ მოწყალე იყოს კაცი და სხვანაირად ადამიანი ქრისტიანი ვერ იქნება, იმიტომ რომ ქრისტიანობა მარტო პირჯვრის წერა და სანთლის დანთება არ არის, მით უმეტეს ცხვრის დაკვლა. ქრისტიანობა არის ის, რომ ადამიანი იყოს მოწყალე. ნახეთ, აი, როდესაც მათეს სახარებაში 25 თავში ჩვენ ვკითხულობთ, რომ მეორედ მოსვლის ჯამს უფალი განარჩევს ადამიანებს, როგორც მწყემს სიცხრებს განარჩევს, ერთს მარცხნივ დააყენებს, ერთს მარჯვნივ. რას ეუბნება? მოდით ჩემთანო. Და რატო მოდით, ან რატო არ მოხვიდეთო მარცხენით ყოფებს, რას ეუბნება? მათ არ ეუბნება, რომ აი თქვენ რომ ამდენი ილოცეთ და თქვენ რომ ამდენი არ ილოცეთ, ან რომ იმარხულეთ და არ იმარხულეთ სხვებს. არამედ მოწყალების საქმეებს ახსენებს. მოდითო, რადგან მშიერი ვიყავი და დამაყურეთო, შიშველი ვიყავი და შემოსეთ, წყურვალი ვიყავი საპყრობილეში, საავადმყოფოში და მინახულეთ, უცხო ვიყავი და შემიწნარეთ, როდისო უფალო? Და რაც გაუკეთე თითოეულ ადამიანს, მე გამიკეთეთ. იმ მეორეებს წარწმედილებს ეტყვის, რომ აი ამიტომ უნდა წახვიდეთ თქვენ ეშმაკისთვის გამზადებულ სატანჯელში, რომ თქვენ ეს არ გააკეთეთ. მათაც უკვით, როდის გნახეთ უფალო და არ გავაკეთეთ? აი როცა არ გაუკეთეთ თითოეულ ადამიანს. Ანუ რა, უფალი აქ ნაყოფს მოგკითხავს, არა იმას მანამდე რა ისრო. ეხლა მაგალითად სოფელში რო გავივლით და რო შეხედა რომელიმე ბაღს და გესიამოვნება, აი კარგი ნაყოფი რო აქ, რაღაც უნდა იმას შეკითხვა, რომ ესე იგი რამდენი უშრომია, დაუბარია, გაუცხლავს, მოუწამლია თუ არა. ხო უკვე ეტყობა ნაყოფში, რომ აქ ყველაფერი რიგზეა. Ახლა ერთი ტონა ღვინო რო იყოს და გასინჯვა რო გინდოდეს, ერთი ჭიქითაც ხო გაიგებ, რომ ეს როგორია და როგორ არის დაყენებული და როგორ უშრომიათ, რა თუ მთელი ტონას ხო არ დალევ ამის გასაგებად. ადამიანის აი ამ ნაყოფში, სიყვარულში ჩანს, რომ მას როგორ დაუნთია თუნდაც ის სანთელი, როგორ უმარხულია, როგორ უვლია ტაძარში და ასე შემდეგ. ანუ იმ სიყვარულის საქმეებში ჩანს. Და მეორე, საკუთარი თავის დაცვა ამ ღვთისმსახურის ამაოებისაგან. Და დღეს სახარებაში წავიკითხეთ: ვისაც შერცხვებაო, ჩემი და ჩემი სიტყვებისაო, ამ მრუშ თაობაშიო, მას ძეკაცისაც, ანუ იესო ქრისტე, შეარცხვენსო თავისი ზეციერი მამის წინაშე და ანგელოზების წინაშე. ესე იგი რა, მე თუ აქ შემცხარო, მე მორწმუნე ვარ, და იმის გამო, რომ სხვები სხვაგვარად ფიქრობენ, მე მათი აზრი გავითვალისწინო და არ მოვიქცე ისე, როგორც ღვთის წინაშე სწორია, ესე იგი მეც შემარცხენს უფალი თავის დროზე. ანუ აქ აი ძალიან ესეთი გავრცელებული ერთ მაგალითს მოვიყვანე და მერე თქვენ შეგიძლიათ განავრცოთ სხვა რაღაცებს. მაგალითად აი არის მარხვა და არის ქელეხის სუფრა გადასახდელი. კაცი ფიქრობს, მეზობელი ბუზღუნს დაიწყებს, ხორცი არა ჰქონდაო და დაენანაო. Და ღვთის წინაშე რო ცოდვა, იმაზე არ ფიქრობს. ესე იგი ადამიანურ აზრს ითვალისწინებს უფრო მეტად, ვიდრე ღვთის მცნებას, რომ იქ მარხვით უნდა გააკეთო. და ჩვენ თუ გცხვენია ის, რომ აი მარხვით გავაკეთოთ, მაშინ უნდა ვიფიქროთ, რომ ღვთის წინაშე როგორ გამოჩნდებით ჩვენ. Da, შეუძლებელი ადამიანი ორ ბატონს ემსახუროსო, როგორც სახარებაში წერია. Ან ღმერთს უნდა ემსახუროს და ან ეშმაკს უნდა ემსახუროს. Არ არსებობს მდგომარეობა, როდესაც ადამიანი არც ერთს არ ემსახურება. ჩვენი ყოველდღიურობა ან ერთისადმი მსახურებაა და ან მეორისადმი. შუალედური რგოლი აქ არ არსებობს. ადამიანი ყოველ წუთიერად, ყოველდღიურად არჩევანის წინაშე დგება. Da, მიდის ან ერთ მხარეს, ან მეორე მხარეს, ფიქრებითაც, სიტყვებითაც, საქმეებითაც, ყველაფრით.
მაგრამ ღმერთი როგორც ამოიჩენს თავის მსახურად, როგორიც ცდილობს, რომ საკუთარი თავი განიწმინდოს. Აი რამდენი მანდილოსნები ბრძანდები. თქვენ რომ რაღაცას აკეთებთ იქ, ახლა თან მით უმეტეს ის პერიოდია, რომ რაღაც ამბოტებს, მურაბებს აკეთებთ, რაღაცებს. Როგორ წურწელს არ შეთხომე, გაბზარული და გატეხილი როა თუ კარგი როა, საღი როა და სუფთა როა. Თუ არ არის სუფთა, ასუფთავებთ. Და ღმერთიც ისეც არჩევს, რომ თავის წურწლად გამოიყენოს, როგორიც არის სუფთა, რომელიც არის სუფთა, რომელიც არის მთლიანი, საღი. Მაგრამ იქ თუ მანდილოსანი რეცხავს და ასუფთავებს, აქ ადამიანმა საკუთარი თავი თვითონ უნდა განიწმინდოს, ღვთის მადლით, რა თქმა უნდა, საკუთარი მცდელობით. Და ღმერთიც ასეც ამოარჩევს. Ახლა მაგალითად მწვრთნელი რო არის და რამდენიმე დაუშვათ სპორტსმენი ყავს თავის გუნდში, ის რომელს წაიყვანს შეჯიბრზე, ვინც უქნარა და არ დადის, თუ ვინც ყოველდღიურად შრომობს და ირჯება, ვისი იმედი უფრო მეტად აქვს, აი მას წაიყვანს. ასე რომ თუ ადამიანები ჩვენ ვიჩენთ იმ ხელა გონიერებას, რომ საღი ამოვარჩიოთ ჩვენი საქმის საკეთებლად, როგორ ღმერთი რა ისეც ამოვარჩიოს, ვინც არ ვარგა და თავის საქმეს მას ჩააბარებს. ასე რომ აი ღვთისმსახურება არ ნიშნავს, რომ მხოლოდ სასულიერო პირი იყოს. სულაც არ იყო იოსებ ჟორდანია ღვთისმსახური, მაგრამ ნახეთ რა გააკეთა. ღმერთმა გამოირჩია, როცა მისი სიცოცხლე საჭირო გახდა, იმ პატარა ბავშვის სიცოცხლე გადაარჩინა. არც წმინდა იოთამ ზედგენიძე არ იყო სასულიერო პირი, მაგრამ მან მეფის სიცოცხლე იხსნა. და ღმერთი სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ასაკისა თუ ეროვნებისა თუ სქესის ადამიანებს გამოარჩევს. და რა ნიშნით გამოარჩევს? ვიღაც მდიდარია და გავლენიანი? სულაც არა, მეთევზეები არ იყვნენ არც მდიდარი და არც გავლენიანი, მაგრამ ისინი იყვნენ ღვთის მოყვარულები, სუფთა გული ჰქონდათ. და ღმერთმა ციცის ყველა ადამიანის გული და ისეც გამოარჩევს, როგორიც გამოდგება მის ერთგულად და მის ჭურჭლად. და ჩვენ ყოველდღიურად უნდა ვეკითხებოდეთ ჩვენს თავს, ეს არის ქრისტიანობა? აი რო ვკითხო, სადა ვარ მე, ვის ვემსახურები ახლა? როგორც ღმერთი ეკითხება ადამს, როდესაც მან შეცოდა, ადამ სადა ხარ? ანუ ადამი უნდა დაფიქრებულიყო, რა სულიერ მდგომარეობაში ვარ ახლა მე? და ჩვენც უნდა დავფიქრდეთ, სადა ვარ, რას ვაკეთებ? აი დღეს მთელი დღე გავატარე და საღამოს დავფიქრდე, ნეტავი დღევანდელი ჩემი მოქმედება, სიტყვა და საქმე და ფიქრები, ვის მხარეს უფრო იყო, ვის უფრო ემსახურებოდა? იქნებ ჩემი დღევანდელი ცხოვრებით ეშმაკმა დაიქადნოს და თქვას, რომ აი რამდენი რამე შევაშლევინე? დღის ბოლოს თუ გადახედავს ადამიანის საკუთარ თავს, აღმოაჩენს, ვისი მსახურია. მაგრამ თუ ჩვენი ხელით რაიმე კეთდება, ჩვენ ამის გამო თავი არ უნდა აღვიმაღლოთ და არ უნდა ვთქვათ, რომ აი მე ესეთი კარგი ვარ უკვე. იმიტომ რომ აი დღეს 60 ქულოში ამოიკითხა მე დავითნა, რომ სჯულის საქმეებით კი არ გამართლდება კაცი. როგორი კეთილი საქმეებიც არ უნდა გააკეთო და სულ ვარსკვლავებს ვწყვეტავ, არამედ ღვთის მოწყალებით. ერთ-ერთი წმინდა მამა ამბობს, თუ არაცები წმინდა ანტონი დიდი, აი იმასთან დაკავშირებით, რომ სჯულის საქმეებით ვერ გამართლდება კაცი, ბატონ შეიძლება მონა ყავდეს და ეს მონა კარგად ირჯებოდეს, პატიოსანი და კეთილმსახური იყოს, მაგრამ იმის გამო, რომ ეს ასეთია, ბატონს ვერ მოსთხოვს, რომ გამათავისუფლეო და დამაჯილდოვეო. არამედ ეს ბატონის მოწყალებაზეა დამოკიდებული. აქა ჩვენ შეიძლება ყველაფერს ვაკეთებთ, მაგრამ აი გავიხსენოთ სახარებისეული სიტყვები. უფალი ამბობს, რომ ადამიანსო მხნელი რო ყავდესო, მონაო და ის მოვიდესო და რა ეტყვისო, რომ ეხლა დაჯექი და ჭამე და სიო, ეტყვისო, რომ ჯერ მე მომემსახურე და მერე შენ გააკეთე ისენი საქმე. და რა მადლობელი დარჩება იმის გამო, რომ ის თავის საქმეს აკეთებსო? არა მგონია, უფალი ამბობს. არა მგონია რას ნიშნავს? არ მოხდება ესე. ესე იგი რა, უფალი, ჩვენ როდესაც იმას ვაკეთებთ, რასაც ჩვენ გვევალება, ამის გამო კი არ დაგვაჯილდოებს, არამედ ჩვენ შეწყალება გვჭირდება.
როგორიც არ უნდა იყოს, აი დიდი წმინდა მამებიც რო იყვნენ, ისინი გწნობდნენ, რომ ჩვენ შეწყალება გვჭირდება. ამიტომ აი ღმერთმა ძალა მოგცეს, რომ მას ვემსახურეთ. ადამიანი ამ წუთისოფელში იარაღია, ან ღვთის ხელში, ან ეშმაკის ხელში. იქ სხვა ძალა არ არსებობს. ამიტომ ღმერთმა მოგვანიჭოს ძალა, რომ სწორედ მის ხელში ვიყოთ იარაღი და ის ჭურჭელი, რომელსაც ღმერთი თავისი საქმის, დიდის თუ მცირეს, საკეთებლად გამოიყენებს. ამინ. ღმერთმა დალოცულები გამოგვცეს.